Sadarian dezertiri magal chinos nebi. Zurabadeishuli ertaderti ministri aromat samsakhuri da tanam sholebi miat avada kveqnidan gaipara. Mazze arambobe rom miulinebashi. Akhali khelisupleba ar gamoritskhavs rom tavis droze. Adeishulis ekstradirebis sakitqits ki dadges. Tu ratkma unda sasamartlo misi sakmianoba sisqlis samartlis danashaulad miichnia. Zurabadeishuli venashia. Gartselebuli chnobit europashi arian gafantulebi dzmebi akhalaiebits. Kholo mati marjvena kheli megis kardava dubaishi unda iqos. Nakhet sakartvelodan gaktseuli dezertiri magal chinos Nebida sajaro mohelebi, romobit jer kidev erti kuiris terrortan asotsirdebodne. Datova tu ara Zurabadeishvilma kveqana. Saministroshi amis shesakheb araperi itsian. Ar itsian jer kidev mokmedi ministris adgilsamqopelits. Iustitsiis ministri Avstriashi imqopeba. Aseti informatsia aks iustitsiis ministrobis kandidat Thea Tsulukians. Man miatova is didi uçqeba. Uamravi, halchi da uamravi, sakme, romeli tsaris, ertert-erti gadamtqveti roli shemsrulebeli kartul samartlebriv sipceshi. Zurabadeishvili uke qopili mtavrobis pirveli ministri ar aris, vinc bolo kviris ganmavlobashi sakutar saministroshi ar gamochenila. Tavdatsvis saministros informatsiit, Dimitri Shashkini sheertebul shtatebshi ofitsialuri vizitit imqopeba. Cartul media bolo dghebis ganmavlobashi kveqnidan randomime magalchinosnis tsaslaze saubrobda. Matchoris arian Bacho da Data Akhalaiebi, Megis Kardava da David Chagua. Mie așa, oficialuri tchonit canțxadeba și negan sakmeta saministroshi shemoqs. Mat metsxri arxi im tanamdeobis pirta da sajaro moxeleta siastxovs, vinc 20 septembridan dghemde sakartvelos sazghvari gadakveta da gadmoqveta. Să interesoa, iknebian tu ara siashi mtavrobisis tsarmomadgenlebi, romlemats gavtselebuli informatsiit sakartvelo uke datoves. Naționalul მოძრაობაში ამბობენ რომ საზღვრის გადაკვეთის უფლება ყველა ადამიანს აქვს, თუმცა ყოფილ უმრავლესობაში არც მინისტრებისა და არც საჯარო მოხელეების ადგილსამყოფელი შესახებ იციან რაიმე. არა მაქვს ეს ინფორმაცია, თუ დავადასტურებ შემდეგ. იქოს თავისუფალი ქვეყანა, ვისაც უნდა გადის ქვეყანა, ვისაც უნდა შემოდის. Საქართველოს მოქალაქეების მიერ საზღვრის გადაკვეთის შესახებ დღეს უკვე ოპოზიციის მოსაზრებებს იზიარებს საჯარო აღსრულების მომავალი მინისტრობის კანდიდატიც, თუმცა მცირედი განსხვავებით. Ადამიანები, რომლებსაც მიუძღვით ძალიან კონკრეტული დანაშაულები, განსაკუთრებით ისეთი მძიმე, როგორიც არის წამება, აუცილებლად უნდა წარსდგენ სამართლიანი და დამოუკიდებელი სასამართლოს წინაშე. დანარჩენ ყველა ადამიანს აქვს უფლება გადაკვეთა საზღვარზე, ეს მათენებაა. Საჯარო მოხელეებისა და მინისტრების მიერ საზღვრის გადაკვეთის შესახებ საჯარო ინფორმაციის მოწოდებისთვის შინაგან საქმეთა სამინისტროს კანონით 10 დღიანი ვადა აქვს.